ქალბატონ სალომე, რადგან 20 ივნის საუბრობდი შემდეგ ბატონ მიხეილთანაც გადავალ, მაგრამ ირაკლი კობახიძესთან დაკავშირებით პირველი ნამდვილად ეს კადრები გვახსენდება 20 ივნისის დღე, ვიდრე ღამემდე მივიდოდა პროცესები და თქვენ, რა თქმა უნდა, როგორც ყველაზე აქტიური, ვინც აპროტესტებდა გავრილოვის იმ სავარძელში ჩაჯდომას. როგორ ფიქრობთ თქვენ? Პირველ რიგში ყველასგან მოვისმენ, რა თქმა უნდა, ამაზრს, მაგრამ თქვენი დავიწყებ, რატომ გაუშვა ღარიბაშვილი და რატომ კობახიძე თქვენი აზრით, როდესაც რუსული კანონი, გავრილოვის ჩამოყვანა და ქვეყანა, რომელსაც აქვს უკვე კანდიდატის სტატუსი და უნდა გადავიდეთ მალე მოლაპარაკების ეტაპზე, ხო? ახლა რატომ ირაკლი კობახიძე პრემიერის პოსტზე? Მადლობთ მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. Ხო, ახლა პირველ რიგში ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ ის რაც ახლა ხდება და საკმაოდ უპრეცედენტოა, იმიტომ რომ აი ნახეთ, მართველი პარტია 12 წელიწადია მართავს ქვეყანას. Რამდენიმე კვირის წინ ჩაატარეს ყრილობა და ივანიშვილმა გამოაცხადა, რომ მისთვის არასასრულო გადაწყვეტილებას იღებს და უწევს, რომ დაბრუნდეს პოლიტიკაში. Და ეს იყო ცხადი ნიშანი კრიზისის, რომელშიც შესულია მართველი პარტია. Და როგორც ჩანს, ამ რამდენიმე კვირაში ივანიშვილის დაბრუნებამ პოლიტიკაში კი არ შეუმსუბუქა ვითარება მართულ პოლიტიკურ გუნდს, არამედ დაუმძიმა და ისინი გამოკითხვებს ატარებენ ყოველ კვირაში, ერთ კვირაში რამდენჯერ. Ამიტომ ის, რომ ეხლა რამდენიმე კვირაში ამ ფაქტიდან ეხლა სახელდახელოდ მორიგჯერზე იწვევენ ყრილობას პარტიის და ცვლიან პრემიერ-მინისტრს, ეს არის პირველ რიგში იმის მაჩვენებელი, რომ ტიტანიკია, უკვე ქართული ოცნება, ეს ტიტანიკი მიდის ჩაძირვისკენ და ეხლა ჩვენ ვხედავთ აი ამ რაღაც კონვულსიურ მოძრაობებს გადასარჩენად გემის, რომელიც არის განწირული ჩასაძირად. Ვის შეიძლება ახლა, რა თქმა უნდა, ამგებს ერთადერთი კაპიტანი ყავს სინამდვილეში და ეს არის ბიძინა ივანიშვილი. ამიტომ ჩემაც გეტყვით, რომ საერთოდ გასული 12 წლის მანძილზე არასდროს არ ჩამithulia, რომ მნიშვნელოვანია რა ქვია პრემიერ-მინისტრს ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ აბსოლუტურად არანაირი კავშირი ამას არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ხوار ვსაუბრობთ რაღაც დემოკრატიულ ქვეყანაზე, სადაც პარტიის თავმჯდომარე ვინ არის, ან არ ვიცი, პრემიერ-მინისტრი ხდება ის და ასე შემდეგ. წარმოიდგინეთ, საპარლამენტო რესპუბლიკა, ხო, ანუ მართველი პარტიის პოლიტიკური საბჭოს წევრებს წარმოდგენა არ ჰქონდათ ამ და გეგმას. ხო, ნამდვილად ეს ჩანდა გუშინ ჯერ კიდევ დილით. ეს ჩანდა, ეს ქვეყანა უბრალოდ დემოკრატიასთან რაღაც მიახლოებული სისტემა კი არ არის, ეს არის რუსული ოლიგარქატი. ამ რუსულ ოლიგარქატში ბიზინა ივანიშვილი პირველ რიგში აი თავის გარშემო ხალხსაც როგორ ექცევა, ხო? ანუ ეს პირდაპირ რომ გითხრათ, არ ვიცი, კერძო ზოოპარკი აქვს, მე მგონი და მე მგონი ამ ზოოპარკის ბინადრებს მეტ პატივს ცემს, ვიდრე იმ ხალხს, ვინც მასთან არის გაფორმებული, ხო? როგორ ჩანაცვლება. ხო, ხელანდელი ანუსი ამი დავიწყე, თუთი ყუშებს როგორ აჭმევს. მე მგონი უკეთ ექცევა. მე მგონი ჩება განცდა. ხო, მაგრამ არის რაღაც მიზნი, ან რაღაც მიზეზით ხომ მიიღო ეს გადაწყვეტილება. თქვენ თქვით რომ ეს არის ტიტანიკი, კი ბატონო, კაპიტანი არის ბიძინა, მაგრამ მესაჭე გამოცვალა, ხო? აი მაინც რაღაცნაირად მიიღო ამ ცვლილების გადაწყვეტილება. ნახეთ, პირველ რიგში ეს არის ლელოს პოზიცია, არის ცალსახა. ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება, ეს არის რუსული პოლიტიკური ძალა, ხო? ეს არის პირდაპირ რუსული პოლიტიკური ძალა და ეს ხალხის საკუთარი უფროსები მათთვის, მათი უფროსი ქართველი ხალხი კი არ არის, გავრილოვია მათი უფროსი, ხო? იმიტომ რომ გავრილოვი და მისი პატრონები რას ფიქრობენ მათზე, ეს არის მათთვის მნიშვნელოვანი. კობახიძე, რა თქმა უნდა, ამ თვალსაზრისით არის მისაღები ფიგურა რუსეთისთვის, ხო? იმიტომ რომ ის არის ადამიანი, რომელიც გამოირჩევა ანტიდასალური რიტორიკით, რომელმაც დასვა გავრილოვის საკუთარ სავარძელში, რომელმაც შემდეგ ხელი მოაწერა და გაიტანა კბილებით რუსული კანონი და ყველა ბინძურ დავალებაზე ხელმომწერი ადამიანი. და მეორე, აბსოლუტურად უთავმოყარეო, ხო? იმიტომ რომ როგორ შეიძლება აქ საუბარი არ არის რაღაც პოლიტიკურ ორიენტაციაზე, იდეალებზე, ღირებულებებზე. ბიძინა ივანიშვილის გარემოცვაში ელემენტარული ადამიანური თავმოყვარეობის მქონე ადამიანი ვერ გაჩერდება ჩემი აზრით და დაკვირვებით, იმიტომ რომ შენ როდესაც გიბრძანებენ, რომ ხვალ უნდა ხმა მისცე, ალბათ უკანასკნელი კიდე თავმოყვარეობა შერჩენილი ხალხი ვინც იყო, რუსული კანონის შემდეგ ვინც დატოვეს უმრავლესობა თუ ასე ვთქვათ, ალბათ იმათ კიდე რაღაც ადამიანური თავმოყვარეობა მაინც ჰქონდათ. ანუ შენ რო იყო ივანიშვილისთვის სანდო კადრი, პირველი უნდა იყო რუსებისთვის მისაღები, უნდა ქონდეს რუსეთის ბეჭედი, ასე ვთქვათ.
შენს ბიოგრაფიაზე და შენს წარსულზე, შეიძლება შენი ოჯახის კავშირებზე, შესაბამისად. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, უნდა იყოს სრულიად უთავმოყვარეო. ყველაფერზე ხელის მომწერი, ყველა დავალების შემსრულებელი და ეხლა ქართველი ხალხი საბოლოო ჯამში ჩვენ ვართ სხვას რო თავი დაანებო გარდა იმისა რომ პატრიოტები ვართ. მე მგონი ღირსების შეგრძნებაც აქვს ჩვენი ქვეყნის ხალხის ძალიან დიდ უმრავლესობას და ესეთი ადამიანები ცოტაა. საბედნიერო ძალიან ცოტა და მხოლოდ ეს ცოტა ადამიანი დარჩა ივანიშვილის გარშემო ასე რომ არჩევანიც დიდი არ ხარ. კაპიტონ სალომე, აი ამ ვითარებაში რა უნდა იყოს ახლა ოპოზიციის მთავარი დღის წესრიგი, რაზეც თქვენ უნდა ელაპარაკებოდეთ ადამიანებს და რამდენად ახერხებთ იმას, რომ აი მათთვის საინტერესო თემებზე ელაპარაკოთ და არა იმაზე, რასაც ბიძინა ივანიშვილი ესე გასართობად და სანახაობად თავაზობს ხოლმე. ხო, მე სხვათა შორის ვიზიარებ ამას, რომ მათ შორის ეს რაღაც სპექტაკლები, რომლებსაც დგავს ივანიშვილი და საკუთარ ბაიკებს გადაანაცვლებს და გადმოანაცვლებს და მე ხაზგასმით ვიტყვი, რომ ამ 12 წლის მანძილზე დამოუკიდებელი ასე ვთქვათ, არავინ არ ყოფილა ივანიშვილის მთავრობაში. პირველი მოწვევის შემდეგ ქართული ოცნების მერე მან ფაქტიურად სრულიად მოიშორა ყველა, ვისაც შეიძლებოდა რაიმე წინააღმდეგობა გაეწია და სხვა აზრი ქონოდა. და რეალობა არის ის, რომ აი ამ სანახაობით მართლაც ივსება ხო რაღაც საინფორმაციო სივრცე და არაფერი საერთო ამას საქართველოს მოქალაქის ინტერესთან არ აქვს. იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქე სჭირდება ხელისუფლება, რომელიც ემსახურება მის ინტერესს და მის დღესასრიგს. მისი დღესასრიგი რა არის, ხო? ანუ საქართველოს აი მარტივად რომ შევხედოთ, თქვენ ხართ საქართველოს მოქალაქე. თქვენ რა უფრო გჭირდებათ? გჭირდებათ ხელისუფლება, რომელიც ყველაფერს გააკეთებს, ყირაზე დადგება, რომ აი მაგალითად ანაკლისპორტი უკვე აშენებული ყოფილიყო, ხო? უკვე ფუნქციონირებდეს და უკვე ათობით ათასი სამუშაო ადგილი იყო შექმნილი და შესაბამისად საქართველოს ბიუჯეტი სხვანაირად გამოიყურებოდეს. თუ გჭირდებათ ის მთავრობა, რომელმაც მიიღო დავალება მოსკოვიდან, რომ უნდა მოკლას ანაკლისპორტი, შეასრულა ეს დავალება სხვა შორის მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა გახარიამ, რომელიც დააწინაურეს, იმიტომ რომ საკუთარი როლი ფუნქცია როგორც შინაგან საქმეთა მინისტრის ბატონი მიშა როცაც იყო მამუკა ხაზარაძეზე თქვა რომ მისი რალია რომ ანაკლია არის. კარგი შეხლა ყველას გვახსოვს გახარია იყო შინაგან საქმეთა მინისტრი 20 ივნისის დარბევას გახარია პირადად ხელმძღვანელობდა პარლამენტის შენობიდან და შემდეგ გახდა პრემიერ-მინისტრი ეს გვახსოვს და ასევე გვახსოვს რომ ღარიბაშვილი სხვა შორის მეორეჯერ გახარიამ დანიშნა თავდაცვისმინისტრად და საინტერესო მაშინ რას ფიქრობდა ღარიბაშვილზე თავის გადაწყვეტილება იყო თუ ივანიშვილმა და არა უბრალოდ არ უნდა მოვატყუოთ ხალხი უნდა მოვატყუოთ ხალხი რომ ეხლა დაუსუფაშვილი დამოუკიდებელი იყო ბიზნა ივანიშვილის მართლობის დროს სწორედ ეს ხი რომ პირველი ვადის შემდეგ სამნაკორძეა ეცხოთ შორს ოპოზიციონერები არ არის სად იყავით მაგრამ თამარ კორძეა ოპოზიციაში იყო წინა ხელისუფლების და მერე ქართულის ხო ამიტომ ითქვა მაგ ყველა დამოუკიდებელი ადამიანი ძალიან ადრევე მოიშორა ივანიშვილმა და ეს არის ხელისუფლება რომელიც ემსახურება უკვე დიდი ხანია რუსეთის ინტერესებს ჩვენ მე ოპოზიცია სხვადასხვანაირია და სხვადასხვა მისია აქვს მე შემიძლია ვისაუბრო ჩემი პარტიის ლელოს სახელით ლელოს ამოცანა არის რომ ჩვენ აი ყველაფერი ის რაც გააფუჭა ხო ანუ რაც ჯერ ესეთი რაც წაგვართვეს უკვე შანსები რაც იყო ეს პროექტები განხორციელდეს ჩვენ გვქონდეს რეალური გარღვევა ეკონომიკაში მათ შორის ლელომ წარადგინა დღეს და მე იმედი მაქვს რომ ჩვენ ბევრად მეტი დრო გვექნება ამაზე სასაუბროთ კონკრეტულად როგორ ვაპირებთ რომ ევროკავშირის მოთხოვნების შესრულდეს რაც პირდაპირ უკავშირდება სხვათა შორის ეკონომიკური გარემოს გაუმჯობესებასაც ეკონომიკის გაზრდასაც შესაბამისად შემდგომ ბიუჯეტის გაზრდასაც ხო კი ბატონო ისი ჩვენ მამაყურებელმა რომ თქვენ არ შეხვედით იმ სამუშაო ჯგუფში და თქვენი წინადადებები წარადგინეთ და ქართული ეცნება არაპირებს არაფრის გაკეთებას და რაზე უნდა ველაპარაკო მე ხო პაპუაშვილს რომელმაც არის ხო მაგრამ ესეც რომ გაკეთდეს ხა ბატონ სალომე თუნდაც აი თქვენი წარდგენილი წინადადებები ხომ და შეიცვალოს ბიზნესი ივანიშვილი ხელისუფლება ეს რამდენად რეალისტურად გამოიყურება დღეს? მე ძალიან რეალისტურია. პირდაპირ გითხრამ, მე მიმეჩნია, რომ დღეს, როდესაც უმრავლესობას საქართველოს მოქალაქეებს აქვს მიღებული ძალიან კონკრეტული გადაწყვეტილება, რომ ეს ხელისუფლება უნდა დასრულდეს, მაგრამ ეს წარსულში დაბრუნებას არ ნიშნავს, ხო? იმიტომ რომ ყველა მნახა, რას ნიშნავს ერთპარტიული ასე ვთქვათ, ძალაუფლების კონცენტრაცია ერთი პარტიის ხელში. ამიტომ ერთი რამე ვიცი, შემდეგი მთავრობა იქნება კოალიციური
პროევროპული პარტიების კოალიცია, ლელოს აქვს საკუთარი ამოცანა, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი დაარწმუნოს იმაში, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული ხედვა იმ პროექტების განხორციელების, რომელიც ეკონომიკის ზრდას უკავშირდება, შესაბამისად პენსიის გაზრდას, ახალგაზრდების დასაქმებას. Და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ რაც უფრო მეტროს დავუთმობთ ამაზე საუბარს, მათ შორის ჩვენ ამოჩვეულთან, თქვენი ტელევიზიით თუ პირდაპირ კომუნიკაციით, მით უფრო იზრდება, კიდევ უფრო მტკიცდება ის შანსი, რაც ჩვენ გვეძლევა, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ 2024 არის აბსოლუტურად ისტორიული გზაგასაყარი ამ ქვეყნისთვის და ესე ფიქრობ საქართველოს მოქალაქეების დიდი უმრავლესობა. რამდენიმე საკითხს გამოვიხმაურო, რაც ესე ვთქვა, ღია საკითხად დარჩა. სტრარის ხმა მაგალითად ქალტონის სალომე საუბრობდა წეგანდა, ნუ რამდენიმე თემა მინდა რომ გითხრათ, აი ძალიან მკაფიოდ. პირველი, ჩვენ გვქონდა იმედი, რომ ლელო რაღაცა იდენტობას შეიძენდა. არ გამოვიდა. სამწუხაროდ არ გამოვიდა ეს ამბავი. გვინდოდა და დიდი იმედი გვქონდა, რომ აი რაღაცა იდენტობას შეიძენდნენ, პარლამენტში შევიდოდნენ. უბრალოდ ნაცმოძრაობა კოლექტიური ლელოსი ამბობ. კოლექტიური ნაცმოძრაობის წევრები გახდნენ. ჩვეულებრივი, აი, არავით არის ყაობა. თქვენ მეგონი ქართულ ოცნებაში რომ დაბრუნდეთ, უკვე ძალიან ქართულ ოცნებაში კადრების დიდი გაჭირვება აქვთ მიშა და თქვენც და გახარიასაც სიხარულით მიგიღებენ უკან. რა მაგაზე არის დარდოთ მესაც და არა სულ არ დარდოთ, მაგრამ მეგონი ძალიან ლოგიკური რჩევა. აი ძალიან სამწუხაროა. ეს არის ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ აი რო შეხედო პოლიტიკურ ველს, აი 20 ოცნებაში გაერთიანებულები და ნაცმოძრაობაში გაერთიანებულები. და თქვენ ოცნებაში ხართ გაერთიანებული ბატონო. აი ესეთი სამწუხარო რეალობა გვაქვს წარმოიდგინე. ესეთი და ამიტომაც არის თქვენ. ამაზე აი გეტყვით მაგას, გაიგებ სადაც ვარ. ამაზე ამყარებს მთელი მედებს დღეს. ვიძინა ივანიშვილის ხვაზე კი არაფერზე, რომ აქეთ არის კოლექტიური ოცნება და იქით კოლექტიური ნაცმოძრაობა. მეორე თემა თქვენ სათხართ. ჩვენ არც ერთთან და არც მეორესთან. ახლა მართალია დათო დათო გვეთქვის ახლა რომ ჩვენ კოალიცია გვაქვსო, მაგრამ დათოს ეგრეს ჯერა და ნუ სჯეროდეს რა უკვე. კოალიცია არ მქონდა თქვენ. მეორე არ ვიცი აბა რა საკითხია. ქალტონმა სალომემ თქვა რომ შეხო შეხო. გირჩი ამბობს რომ ნაცმაძრაობა ქოცები და გირჩები არის, მაგრამ გახარიას ქოცები და ამბობს გახარიას რომელიღაც აფლანგში თვლის. ანაკლიის თემას. პირველი, აი აბსოლუტურად სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, რომ მჯერა ერთ-ერთი მე არ გეუბნებით, რომ ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი, ვისაც ლომის წილი პასუხისმგებლობა მიუძღვის იმაში, რომ დღეს ანაკლიის სპორტი არ ოპერირებს, უბრალოდ დაშენებული კი არ არის, რო არ ოპერირებს, სამწუხაროდ ეს არის თვითონ მამუკა ხაზარაძე. ძალიან სამწუხაროდ და ამ თემაზე არ ვიცი რას გულისხმობ. ბატონო მიშა, მე არა, უბრალოდ წინა გადაცემაში თქვის ეს და არ დაგიკონკრეტებია და ის და გახარიები არის ჭორაობის პარტია. ერთადერთად გახარიების ძალიან მაგარი სამარკო ნიშანი. არ ვიცი ეს თუ თქვენი აზრით იმ ხალხს არც ნაცმოძრაობა არ უნდა და არც ქართული ეცნება ჭორაობა თუ მოძონს, იმიტომ რომ ნერვიულობთ, ეს ჭორაობა კი არა, ეს რეალობაა. თქვენ რო დაგარქვათ ვინმე რაიმე ხუმრობით სახელი, აუცილებლად ჭორიკნების პარტიას დაგარქვევთ, იმიტომ რომ რაღაცის საუბარს იწყებთ, მე არ ამბობთ, ვერასდროს ვერანაირ საუბარს ვერ წარმოვიდგენთ იმაზე, რა ნიშნავს ეგრე. აი ესე ლაპარაკობთ ყველა. ვენთვის ეგრე იყოს. არის კლასიკური ჭორაობის ჭორაობის პარტია, მე მაინტერესებს ბატონო მიშა, ანაკლიის სპორტზე. თქვენი ლიდერი რო იყო პრემიერ-მინისტრი, რომელი ეკონომიკური პროექტი განხორციელდა? ამიტომ გაიგო გადაცემაში დროს თავი დავანებოთ ბატონო მიშა, ეს ეკონომიკრალდება და მომიყევით რა განხორციელა გახარია. დამერწმუნეთ, ეს დრო მალემო. ნახოთ. რომელი ეკონომიკური პროექტი განახორციელა ჯემა? მოუ არა კონკრეტულად ხოლმე. ეს მომდებები მაგას არ ისეთია, რაღაცა კონკრეტული ინფორმაცია არის. მალემო. ხაზარაძეზე მესამე თემა. მაში როცა მოვა, მაში თვითონ მესამე თემა, თამარ. ბატონო მიშა, თქვენი პრემიერ-მინისტრი, თქვენი პარტიის ლიდერი. არა, მე დაძანდაშტებული ვარ, უბრალოდ მაინტერესებს გახარია, რომელიც იყო პრემიერ-მინისტრი. დამისახელეთ ერთი ეკონომიკური პროექტი რა განახორციელა. აუცილებლად ყურადღებით მინდა მოვიხსენო. კი ბატონო, მესამე თემა. ჩემთვის აი ძალიან სამწუხარო კიდევ ერთხელ ეს რაღაცა არ მინდოდა რომ ესე მომხდარიყო. აი წარმოიდგინეთ ეკონომიკურ პროექტებზე, ეკონომიკაზე, რაღაც მასშტაბურ პროექტებზე გვესაუბრებიან და
ელემენტარული მათემატიკა ვერ დათვალეს, თამარ, აღარ მინდა ამაზე ლაპარაკი. ბოდიში, მაგრამ ერთი წუთი მათქმევი ყველაფერს მომაწყვეტინებ, ეგრე არ შეიძლება რა. თქვენი პარტიის წესები არის. ლელო ჩამოაყალიბეს, აი, რამდენიმე ადამიანმა ლელო ჩამოაყალიბა ჩვეულებრივ ბოდიში ამ გამოთქმაზე გრუშად. ვისაც არ ეზარება ბოლო ერთი თვეა, ყველა ლელოზე ვარჯიშობს. Ну რაღაცა ქნან შეცვალონ რაღაცა რა ხო არ შეიძლება 9%-ით რო ხა ეკონომიკა 80%-ში არ ორმაგდება ხა ხო უნდა მიხდნენ მაგას ამიტომ მუდმივად ლაპარაკობთ ლელოზე დააყვერდით ჩვენ რაც შეგვეხება არა ნახეთ ლელო არასდროს არ ლაპარაკობს სხვა პარტიებზე ჩვენ საუბრობთ ჩვენ სამოქმედო დღის წესრიგზე მაგრამ თქვენ ხო და თქვენ ხა გაძლევთ საშო გეკითხებით მაინტერესებს იმიტომ რომ მე რო გავიგო აი ხა ამომრჩეველი გიყურებთ ხო და რაღაცებს პირდებით თქვენ წარმოადგენთ პარტიას, რომელიც დააფუძნა ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა, რომელიც მე კიდე ერთხელ ვამბობ, დამამახსოვრდა საქართველოს ისტორიაში, როგორც ადამიანი, რომელიც იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, გამოვიდა თვალები დათხარა ჩვენს მოქალაქეებს, აგერ ქალბატონ თამარს დაუზიანდა მკლავი და შემდეგ გახდა პრემიერ-მინისტრი და რო გახდა პრემიერ-მინისტრი, მაინტერესებს იმ წლების მანძილზე ჩამომითვალოთ სამი ეკონომიკური პროექტი. ან ერთი მაინც ჩამომითვალოთ, რომელიც განახორციელა პრემიერ-მინისტრმა გახარია. უპასუხეთ მიშა, უპასუხეთ მიშა და უნდა დავასრულოთ. და მე გადავა სამ. ანუ პასუხი არ გაქვს, შეკითხვა და ამიტომ თქვენ თემებს დავაკავებთ. ძალიან ძალიან ძიმედ გამოიყურება ბატონო მიშა თქვენი მდგომარეობა და მე ვიდარდები საკუთარ პარტიაზე, ვიდრე ლელოს იდენტობა აქვს თუ არ აქვს. მე მოიძრა საკუთარი პარტიის დაკავებით, გირჩევდით. ქავტონი თამარიც შეეხო, მიუხედავად ჩემი დიდი პატივის ესე მისა ქავტონი თამარის მიმართ ოცნება და რუსეთი. ერთი რაღაცა უნდა გესმოდეს ხალხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და უნდა გესმოდეს ის, რომ ოცნება არის პირველ რიგში ძალაუფლების შენარჩუნებაზე ორიენტირებული პარტია. არავისტები ეგენი არ არიან, დამჯერეთ რა. და რატომღაც როგორ ხდება, იცით რომ ვინც მიდის ოცნებიდან, ყველა ისე ხსნის, რომ ჩემი წასვლის მერე ოცნება გარდაიქმნა და გახდა ისეთი რუსეთუმე, ისეთი ასეთი. არასწორი, ამიტომაც არის რომ ხალხი ამას არ იღებს. აი ხა მაგალითად ამდენი ხანია ქალბატონი სალომე გუკიცებს რაღაცას ვიტყვი, მაგრამ აი ხა მე თვითონ გაწყვეტილებთ. გახარიაც იგივეს ამბობს, რომ მისი წასვლის მერე გამდიდრდა 20-25 ოჯახი. კარგი, სამი პროექტი დაასახელეთ, რაც სალომემ გიქცა. კი ბატონო, კი ნახევარწუთს. და მთავარი ამბავი რა არის ხალხო, ნახეთ გინდათ არ გინდათ ფაქტი ჩვენი მოქალაქეები სიმართლე ხო უნდა ვუთხრათ აგერ რამდენიმე თვის წინ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი დიახ და ამ დროს კანდიდატის სტატუსი მივიღეთ და ამ დროს თან გვიმტკიცებენ რომ ესენი გინდა თუ არ გინდაო ეს არიან რომ რუსეთის დავალებებს ასრულებენო ამას რო ეუბნები შენს მოქალაქეს ამიტომ ამიტომ არ გიჯერე ამიტომ არ გენდობა მოქალაქეს ამიხსენებ არ გვესწრებს ხედავს რომ რაღაცებს ატყუებს ხენ დღის წესრიგი გვითხარი რა საუბნები პროექტები ხელზე რო ისაუბრო და ხელზე არ საუბრობ და არა როგორ გაცთით და საუბრობთ მარტო იმაზე რას საუბრობს ლელო როგორ იდენტობა აქვს ლელოს რა დღეს ესეგი ველოდა თქვენ ვინ ხართ რა გინდათ რისთვის ხართ პოლიტიკაში და რას აპირებთ ეგება უთხრათ ქართულ ხო სხვა შორს ასევეში ამას ტილოთ დამფუძნებელი პრემიერ-მინისტრი რო იყო ქართული ხალხის თვალების დათხრის შემდეგ რა გააკეთა რომელი პოლიტიკური პროექტი განხორციელდა პრემიერ-მინისტრი იყო კაცი მეზობე ხო არ იყო ერთ რამეს უნდა შევეგუოთ ჩვენ არასდროს აი არასდროს გარდა ძალიან შუათი გამონაკლისისა. არავის აი ესე არავის ესე არ საუბრობდი. უბრალოდ სხვა გზა არ დაგვიტოვეს. აი იმდენად აწუებენ ხალხს, სხვა გზა არ დაგვიტოვეს. ეხლა რა შეიძლება ქალბატონ სალომე პროექტებზე ერთ თავ რაღაცას გეტყვით რა. უნდა ვაღიაროთ ერთხელ გასართობი დისკუსია შეიძლება. კოვიდის მართვაზე დიდი პროექტი მე რა უნდა გითხრათ? აი მე ამას არ ვიტყოდი. თქვენ გვეგონა რომ ეგ სამი კოვიდზე, კოვიდზე უფრო ეფექტური მართვა, აი ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე რა ესე გახარია ყველაზე დიდი გაერა შეფასებები მაინც აი კითხე დავით რა. ფეილი ყველაზე მეტი ადამიანი დაიღუპა კოვიდის დროს, არ ხვენია რა შეგასრულაპარაკო. არ ხვენია სალოს ქალბატონო, იმიტომ რომ შეისწავლეთ ფასებები წაიკითხეთ, ფასებები წაიკითხეთ. ეს თუ თქვენი აზრით არის, ეს თუ არის თქვენი მიღწევა, ანი
საუკეთესოდ. ამ პროექტზე მანამდე წითხარით, რომ არის ძალიან ბევრი რბილად, რომ თქვა, კითხვის ნიშა. ეგ არის თქვენი შეფასება. მათ შორის კორუფციასთან დაკავშირებით. ეგ არის თქვენი შეფასება და მე გირჩევ. არა, ჩემი შეფასება არის, არაერთი კვლევა. გაერო შეფასებები წაიკითხეთ, ხო? ხო, გაერო შეფასებები. სამასთან დაკავშირებით, პენდერები, გაერო შეფასებები წაიკითხეთ. ყველაზე მეტი დაღუპული ადამიანი. ეს არის კოვიდის მართვის შედეგი. ბიზნეს კი არ უნდა კითხო, ეგ უნდა კითხო გაერო შეფასებები წაიკითხეთ. გაერო შეფასებები. რა ბიზნეს შეფასებები? ბატონო მიშა, მაპატიეთ გაერო შეფასებები. მაპატიეთ გაერო შეფასებებს. ვერც გაიგებ, დავით, ვერც გაიგებ. ბოდიში, ბოდიში, ხთი გაერო შეფასებებზე მნიშვნელოვანი ჩვენი მოქალაქეების შეფასებებია. ზუსტად ამ კოვიდ პანდემიის დროს მართვასთან დაკავშირებით და ჩვენი მოქალაქეების შეფასებები იმედი მაქვს მოსმენილი გექნებათ, როდესაც არაერთი პრობლემა იყო და ჩვენი ეთერით დიახ რა იყო არ გჯერათ? არ მჯერა. არ გჯერათ? ანუ ტყუილს ამბობდნენ ის მოქალაქეები, ვინც უკმაყოფილოები კოვიდ პანდემიის მართვის. მე არ მითხოვს. მე არ მითხოვს. მე გეტყვით ერთ რაღაცას, რომ რა თქმა უნდა, საერთოდ კოვიდი იყო უმძიმესი რაღაცა და ესეთი, საერთოდ, მოდი გავიხსენოთ, რომ ესეთი, ასე ვთქვათ, პანდემია და კრიზისი ჩვენს ქვეყანას კი არა, მსოფლიოს ბოლოს როდის ქონდა და აი ამ პირობებში, აი, როდესაც არავინ არ იცოდა, არც მართვა, არც სტანდარტი, არც პროტოკოლი. საინტერესოა, ბატონო მიშა. საინტერესოა, მე ნამდვილად, აი, ნამდვილად პირობას გაძლევთ, რომ ჩემთვის კიდევ ერთხელ გიმეორებთ გაერო შეფასებებზე, უფრო მნიშვნელოვანი, სწორედ ამ COVID პანდემიასთან დაკავშირებით, ნამდვილად უფრო ავტორიტეტული შეფასებები ვისი არის მაშინ? ჩვენი მოქალაქეების შეფასებებია ჩვენი იმ ადამიანების, ვინც იყო უშუალო მონაწილე მთელი ამ პანდემიის და მთელი ამ საგიჟეთის, რაც ჩვენ ხდებოდა, მაგრამ ამ თემაზე სხვა დროს უნდა გავაგრძელოთ. გასაგებია, გავიგეთ თქვენი პოზიცია, რომ COVID პანდემიის მართვა არის გახარია. ჩვენს ხედვას რაც შეეხება, ჩვენს ხედვას რაც შეეხება, ეხა არც მაგისი დრო მაქვს ფიზიკურად. სულ მალე უახლოეს კვირებში ჩვენ გვექნება ჩვენი პროგრამის პრეზენტაცია, სადაც იქნება მართსაჯულებაც, ეკონომიკაც. ოღონდ ის კი ის პოპულიზმი კი არ იქნება 1000 ლარში და 1500 ლარში ტყუილებში რო ეჯიბრებიან ერთმანეთს. მე 1000 მოგიმატებ, მე 1500 ორივე რო იტყუებათ. ეგ არ იქნება. იქნება, იქ იქნება ის. რისი გაკეთება? არის COVID-ი როგორც მართა გახარია წარმატებით ესევე გაგიძლეთ პენსიას. ბატონო და ბაგოვით მოკლეს გაძლევთ, იმიტომ რომ რა რეიტინგიც გაქვთ ის დიდი გაგინადგურება. COVID-ი კარგად მოგვიწევს. თქვენ დღეს წესრიგზე მინდა რომ აი რა უნდა იყოს ახლა თქვენი